გამარჯობა, ეს ჰეშტეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის პირდაპირ ეთერში. გადაცემას გაუძღვებით ჩვენ ივანე ბაკურაძე და მე მარიამ ტაკიძე. მოგესალმებით და გაგიზიარებთ ჰეშტეგებს, რომელთაც შემდეგი 45 წუთის განმავლობაში მოვიხილავთ. გადაცემის პირველ ნაწილში ორი რეპორტაჟით გაგაცნოთ სოფელ წაბლანაში ადგილობრივების საჭიროებებს. ევროკომისიამ 12 პუნქტის შესასრულებლად საქართველოს ვადა 2023 წლის ბოლომდე გაუხანგრძლივა. თემაზე უფრო მეტს ბიძინა ლებანიძე გვეტყვის. გადაცემის მესამე ნაწილში კი ენერგოეფექტური გამოგონებების კონკურსის შესახებ სესილი ვერძაძე გაგვაცნობს დეტალებს. შეგახსენებთ, რომ გადაცემისთვის თვალყურის მიდევნება და მოსაზრებების გაზიარება ჰეშტეგის Facebook გვერდზე შეგიძლიათ. აქვე მოგწერეთ ის საკითხები, რაც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღება საჭიროებს. ახლა კი მარიამ, დავიწყოთ პირველი თემით. დავიწყოთ პირველი თემით. პირველი თემა მაღალმთიან აჭარას, კონკრეტულად კი ხულოს სოფელ წაბლანაში არსებულ ვითარებას შეეხება. აქ გასული წლის ოქტომბრის თვეში სოფლის კონკრეტულ მონაკვეთზე სკოლისა და საცხოვრებელი სახლების მიმდებარედ მეწყრული პროცესები გააქტიურდა. მეწყრული პროცესების გააქტიურების შემდეგ სოფელ წაბლანას მკვიდრნი გვიყვებიან, რომ მათი ყოველდღიური ცხოვრება გართულდა. სახლებამდე შემოვლითი გზით უწევთ სიარული. ახალი სასწავლო წლიდან საკვეთილო პროცესები როგორ და სად გაგრძელდება არ იციან. ჩამოშლილი ფერდობების მიმდებარედ მცხოვრები ოჯახებისთვის კი ბუნდოვანია, როგორ მოხდა დაზარალებულთა სტატუსის მინიჭება. გასულ წელს ოქტომბრის თვეში ჩვენ სკოლასთან მოხდა მეწყერსაშიშროება, ზვავი ჩამოვიდა სკოლასთან ახლოს და გადაგვიყვანეს ონლაინით. შემდეგ დაგვრთესნება მოვიდა დასკვნა, რომ შეიძლებოდა ამ სკოლის ტერიტორიაზე მოსვლა, სწავლა, ცოტაყანს გავაგრძელეთ სწავლა, შემდეგ ისევ აქ ვიკრძალეს, მოვიდა მეორე დასკვნა, რომ ეს იყო საშიშ ზონა და გადაგვიყვანეს მეზობელ სკოლაში, წაბლიანის სკოლაში. აი სკოლა მოვიდა, ორი თვე დარჩა სკოლის დაწყებას და არავინ არ გამოგვეხმაურა, არავინ არ მოვიდა. სკოლა ესე დაწყებული უნდა ყოფილიყო ახალი სკოლის მშენებლობა და არავინ პატრონი არ ყავს, არავინ არ მოგვაკითხა და რა ვიცი, ჩვენ ველოდებით, იმედები ქონდა, მაგრამ ძალიან ბევრი იმედიც გაგვიცრუდა, ასე ვთქვათ. მოგეხსენებათ, რომ მეორე სმენა ვიყავით, ვიწყებდით ზუსტად 2-ზე და 7-მდე გრძელდებოდა ჩვენი სწავლება და 4 გაკვეთილის შემდეგ დაწყებით კლასებს ვაჩერებდით ისევ ჩვენ მასწავლებლები, კლასის ხელმძღვანელები და დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია. გაჩერება არაფერი, მაგრამ მშიერ ბავშვს როგორ გააჩერებ პირველ კლასის და მეორე კლასის მოსწავლეს როგორ გააგებინებ, რომ მთელი ორი გაკვეთილი მან იჯდეს და აი შიენ წყურვალი და ეხლა მომავალი სასწავლო წლიდან იძულებულია სოფლის მოსახლეობა დარეგისტრირდეს ქალაქში და იძულების წესით გადავიდეს აქედან, იმიტომ რომ ამხელა სოფელში და ამდენი კონტინგენტიან მასში ბავშვებში სკოლა არ იყოს გამორიცხულია, ხომ? ამიტომ არანაირი მოკითხვა, არანაირი მოსვლა, არანაირი არც სამინისტროდან განათლების არ მინ მომკითხავია რა, თქვენს მეტი ათშვილი არ მოდის, არ მიდის, რა ვიცი, როგორ წავა, რანაირად. ეხლა ორ თვეში სკოლა სასწავლო წელი დაიწყება. ჯერ აზე არ ვართ, სად გაკეთება, ეხლა აქ თუ არ გაკეთება ამ ადგილას, სხვაგან ამ ხელას ოფერში ხომ შეიძლება სკოლის აშენება. პროექტი გამოტანილიაო, ნაყიდიაო, ყველაფერი გაკეთებულიაო. ეხლა ცარიელი პროექტი რა სიზამს მისით გაკეთება, ნუ არ ვიცით დანარჩენი. 7 კომლია სიაში. Ну, არ ვიცი, ახლა 6-იაც რისთვისა ყოველ შემთხვევაში და რა მოხდება, არ ვიცით, მაგრამ 7 კაცია და ისეა, რომ ზოგი არის მეწყლის ზემოთ, სადაც განხორციელდა მეწყლის ზემოთ, ზოგი მეწყლის გვერდზე. აი მეწყლის გვერდზე ერთი კაცი არის, მეორე არ არის, მესამე არის, მეოთხე არ არის სიაში. არ ვიცი, რა ეს მეწყერი მას იზამს, მოხაზავს რაღაც მრუც და ისე განვითარდება თუ როგორ განვითარდება, აზე არ ვარ. ძალიან გულშემსტგივა ამ სოფელზე. დიდი შრომა გვაქვს ჩადებული, სახლი გავაკეთე, ცხოვრება დავიწყე, ბავშვები მყავს, 4 ბავშვი მყავს, ერთმა დამთავრა, 3 მოსწავლე მყავს, იძულებული ვარ რომ გადავიყვანო სხვაგან სხვა სკოლაში, ბათუმში და ვარეგისტრირე. მთელი ღამეები ოქტომბრის მერე ჩვენ ნორმალურად არ გძინებია. და წვიმ დარში კიდე გძინავს, არაფერი არ არის, მაგრამ როცა წვიმა, როცა ცუდი ამინდებია, ხომ დამჯდარი ვართ, გვერდზე მეზობელი გვყავს 100 მეტროში, მაგ გადავდივართ ღამის, მაგ ვათენებთ.
Ager chems kvema tsxorobs mezobeli, me ki aravisebi urs arkhida va aravis arapers arbeobni, ratom xteba soplis gakhlechva, ratom xteba es konflikte mezoblobashi, ratom aris aseti rom, ratom 7 mosakhle rametsqerma itsis rom am 7 mosakhle chamoiars, mertma daifaros qvela, me aravis arbusurve magas, metsqeri chamoiars 7 tsaiigebs sashizonashia da me gverdze matsxorebeli var da me artsamigebs, ghame meshinia rom dauchvebi da davidzinev khom gmerts tkhov gmerto dilam 7obit gamitene da Ramazat kamaguje chem zirkuchxeshi metki. Es iko chemi sakarmidamo nakveti. Vitats chemi ojaq varchendia. Ager 10 metrshi khetas chemi sakhlia 15 metrshi daakhlovit. Kho da amit sasishrelamvelit gamgeobas mimartet. Erti ojer siashi ar veqavit jer mere kidev davtsere ganxedeba ro მოდის შემამოწმოთ თუ მე საშიშო არ ვარ და ვიღაცა ვიღაცა გადამთელია საშიშო კი ბატონო მოძგია ძილს როგორც ჩამსოს სიაში და ახლა კიდევ მეუბნებიან საცხოვრებელი ბინა გაკუბათ უშურე ეგ სტადი 60 კვადრატი ბინა მაქვს 60 კვადრატი ძალი ცხოვრობს ბინაში საწევი და 60 კვადრატი ბინაში ერთი გამარკვია და სადმე წამესლება 60 კვადრატი ბინაში არა ხო არ რაღაცა და ვიყიდო აქ მეტი სასიშულო მე ამზადე ვერ გავჩერდები წინის დროს გავდივარ მეზობელთან თავშესაფარაზონ თავი შევიფარ აქ წინაში ახლა ქვემოდან დაიწყო კიდე გამოსკდომა და რა ვიცი და ამ ფენ მდგომარეობაში ვარ და რა ვიცი შემდეგი რეპორტაჟი კვლავ სოფელ წაბლანას შეეხება. აქ ბავშვებისთვის და ახალგაზრდებისთვის საგანმანათლებლო და კულტურული წრეების დაფუძნებაზე არაერთი წელია ზრუნავს ადგილობრივი ნაზი შაინიძე. თუმცა ფართის უქონლობისა და ფინანსური ფაქტორების გამო შესაბამისი სივრცე სოფელში კვლავ არ არსებობს. ნაზიმ კივიტას გიორგიკასთან თანამშრომლობით სოფელში სკოლამდელი განათლების ცენტრი დააფუძნა. გარდა იმ ფაქტისა, რომ შენობა გამართული არ არის, სივრცე სრულად ვერ პასუხობს ადგილობრივების საჭიროებებს. დამატებით ინფორმაციას ვრცელ რეპორტაჟში გავეცნობით. ნაზი შაინძე, სოფელ წაბლანიდან. ეხლა ვიმყოფებით წაბლანის ალტერნატიული ბაღის ჯგუფის დასათვალიერებლად. ვიწყებთ პირველი ნაბიჯი, რა მდგომარეობაში გვაქვს კიბე. სადაც ბავშვებთან ერთად დიდი საფრთხით ავდივარ, შიშით. ეს შენობა თვალნათლივ ჩანს, რომ არის ძალიან ძირძველი და საძირკველმორყეული შენობა. რა თქმა უნდა, არ შეიძლება აქ მუშაობა, მაგრამ სოფლის დუხჭირი ცხოვრებიდან გამომდინარე, იძულებული ვიყავით, ნუ გამგეობის დახმარებით, რაღაც მოვაპირკეთეთ ეს სკოლამდელი მზაობის ჯგუფისთვის, რომელშიც დაგვეხმარა კივიტას გიორგიკა და გავხსენით სამ საათიანი რაღაც სასწავლო ჯგუფი და არ გაგვაჩნია სველი წერტილი საპირფარეშო, რასაც მარტო უძღვები დამლაგებელიც, ამღზრდელიც, პედაგოგიც და ყველაფერიც. ფანჯარას ვეღარ ხსნი უკვე იმდენად გადაიხარა შენობა, ჩაიკეტა, აღარ იხსნება ფანჯარა. იატაკიც უკვე არის, ვხედავთ ფაქტიურად, მეშინია როცა დავდივარ და ბავშვები როცა დახტიან. მედია რომ ვინმე გადმოგხედავს და ან ბახს აგვიშენებენ, ან რამე სველ წერტილს გაგვიკეთებენ, ან შენობას გაგვირემონტებენ, ალბათ არ ვიცი. ამ სამი საათის განმავლობაში ბავშვები ჩვენთან არ არის ჭამა. ერთობიან დილის ვარჯიშებით, რაღაცა მათემატიკური სწავლით, ხატვით, აი ეს კედლები ყველაფერი მათი მოხატულია ბავშვების და 20 წუთიანი გაკვეთილების მსგავსად გვაქვს ლიტერატურული გაკვეთილი ლექსებს სწავლობთ, ცეკვებს, სიმღერებს, გვაქვს კიდევ თვალსაჩინოებები, რომლებსაც ეუფლებიან სხვადასხვა სფეროში ცხოველები, მცენარეები, ფრინველები, ამას სწავლობენ და აქვთ თავისუფალი საათი გასართობი. არის მეცნიერული კუთხე, სადაც თვითონ ფიქრობენ, თეატრალური კუთხე თამაშობენ, სამაგიდო თამაშები, სადაც კუბურებს და რაღაცებს თამაშობენ და ბავშვები კი არიან კმაყოფილი. ამ ეტაპისთვის ამ წუთას არის 32 ბავშვის სიით. მათ შორის რა თქმა უნდა ეს ალტერნატიული ჯგუფი შეზღუდულია და მეუბნებია რომ 17 ბავშვზე მეტი არ შეიძლება, მაგრამ სოფლის პირობებიდან გამომდინარე
დედას, რომელსაც მოყავს 6 წლის ბავშვი 3 კილომეტრიდან ფეხით, ვერ ვეტყვი მაგას, რომ 3 წლის ბავშვი დატოვე სახლში. Მე თვითონ ვარ დაძაბულია მუშაობით, არანაირი დანამატით, არანაირი დახმარებით ზედმეტი და მყავს ეს ბავშვები. Да, როცა ვერ მივიღებ, მთხოვენ მათთან მივიდე სახლში და კარდაკარ ვერ მივიდე. 2015 წლიდან ვითხოვთ ბაღის მშენებლობას, 2015 წლიდან. Მაგრამ რატომღაც არ ვიცი რა მიზეზის გამო, ნამდვილად არ არის ჩემთვის ეს ხელმისაწვდომი რომ ვიცოდე. Მაგრამ ეს მეწყერი ეხლა ხანს განვითარდა, ჯერ ერთი წელიც არ არის. Რამაც სკოლას შეუშალა ძალიან ხელი, მაგრამ ბაღზე არაფერი თქმულა ჯერჯერობით. Минда ჩემი თავი მიუძღვნა ისევ ამ ბავშვებს და დიდი სურვილი მაქვს რაღაცა ბავშთა განათლებისა და განვითარების ცენტრი. Ара სასკოლო, სკოლის გარეთ მრავალფუნქციური რაღაცა, ერთი შენობა, ნაგებობა ავაშენო იმის გამო, რომ ეს ბავშვები მოვიდნენ და მხატვრულ წრეებში ჩაერთონ, ისწავლონ ცეკვა, ისწავლონ მუსიკა, ისწავლონ ხელოვნება და რაღაცა ქსოვა, თუნდაც კერვა. სკოლის ასაკის ბავშვებთანაც ვიმუშავე, სხვათა შორის სამკერვალო ჯგუფი გავხსენი. ერთი წელი ვიმუშავე. ბლექსმა დაგვეხმარა, პროექტი დააფინანსა ბლექსმა. ხო და სერტიფიკატები აიღო 12-მა ბავშვმა, გოგონები, ბიჭები ყავდა, საკერავი მანქანები გადმოგვცეს, მაგრამ ფართის გამო დაიხურა. არ გვაქვს ობიექტურად ფართი, რომ სადმე დავდგეთ და ვიმუშაოთ. რისთვისაც აუცილებელი გახდა და მოვიფიქრე, რომ ეს ფართი გაიხსნას. საგანმანათლებლო ფართი, საზოგადოებრივი. ამ ფართის ასაშენებლად მე თვითონ მოვიფიქრე, გამაჩნია ერთი 150 კვადრატის საკუთარი მიწა, რომელიც შემიძლია აი გულუხვად, გულმოდგინედ, საჩუქრად გადავცე ამ ბავშვებს ამ ორგანიზაციის მშენებლობისთვის, რომ ეს შენობა, ნაგებობა აიგოს, დავიწყე მშენებლობა, მაგრამ ჩემი ხელმოკლეობით ვერ მივაღწიე ვერაფერს და მინდა ძალიან დიდი დახმარება. და სხვათა შორის, აი ამ ბაღთან მშენებლობის, ისევ სკოლასთან განვითარებისთვის არ გამომრჩეს, 19 აპრილის ფონდი დავაფუძნე. 19 აპრილის ფონდიც მაქვს დაფუძნებული, რის საფუძველზეც ძალიან ისე ვერ ვიმუშავე, მაგრამ დიდი სურვილი მაქვს, რომ დამეხმარონ ამ ფონდის საშუალებით თუნდაც შენებლობა იქნება თუ ბავშთა განვითარება იქნება თუ ბავშთა წარმატება, დავეხმარონ მთლიანად ყველას. მე ვარ დიანა დავითაძე, ცხოვრობ სოფელ წარმანს და მინდა რომ გქონდეს ფართი, სადაც შევიკრიბებით და გავაკეთებთ რაც გვინდა. გვექნება საცეკვაო ადგილი და გავაგზელებთ ცეკვას. ვიკრიბებით ზოგჯერ ოჯახებში, მაგრამ იქ ცხვენია. ხვენია და ვერ მოკეთეთ რაც გვინდა. მე ვარ თანთაშენძე, ცხოვრობ სოფელ წაბლანაში. ჩვენ აქ ვინც ვართ ბავშვები, ძალიან გვინდა რომ გაკეთდეს ერთ-ერთი ესეთი ფართი, სადაც ანუ იქნება ჩვენი სამუშაო ადგილი. ვიცეკვებთ, ვიმღერებთ, ვისწავლით გიტარაზე, ფანდურზე დაკვრას, ვისწავლით კერვას და სხვა. მაგრამ ამის საშუალება ჯერ არ არის და იმედი გვაქვს რომ გააკეთებენ როდესმე ასეთ რაღაცას და ჩვენ ძალიან გაგვიხარდება. ასევე იყო სოფელ წაბლანაში ცეკვა, დავდიოდი ცეკვაზე, მაგრამ პანდემიის გამო ცეკვა შეწყდა, ჩვენ რადგანაც ჩვენ ამაზე გული ძალიან დაგვწყდა და გვინდა რომ კიდევ დავიწყოთ ეს თავიდან. მე ვარ დარინა დავითაძე, ვცხოვრობ სოფელ წაბლანას, ვარ 11 წლის და მინდა რომ აშენდეს სივრცი და გქონდეს ჩვენი ადგილი, რომელიც ვიმღეროთ, ვიცეკვოთ, ბიბლიოთეკა გქონდეს, წიგნები და სხვა ასე შემდეგ. მე ვარ გიგი აბაშიძე, ცხოვრობ სოფელ წაბლანაში, ვარ 11 წლის. ჩვენ ყველას აქ ვინც ვართ, გვინდა რომ გქონდეს პატარა ან დიდი ფართი, რომ შევიკრიბოთ ყველა ერთად ახალგაზრდა ბავშვები და ვიცეკვოთ, ვიმშავლოთ, დავხატოთ და ასე შემდეგ. ზოგჯერ ოჯახებშიც ვიკრიბებით, მაგრამ გვინდა რომ რაღაც გავაკეთოთ და ვერ ვაკეთებთ, იმიტომ რომ ზოგი მშობელი რა, ყველა შობელი კარგია, მაგრამ ჩვენია ზოგჯერ ამის გაკეთება და ამ გვინდა რომ გქონდეს ფართი, რომ ჩვენებურად რაღაცები გავაკეთოთ, ვიცეკოთ და დავხატოთ. მე ვარ ამი ცენტრაძე სოფელ წაბლანიდან და
მინდა დავეუფლო დაკვრა სიმღერა ცეკვას და ასე შემდეგ. მე რომ დავეუფლო მჭირდება ფართი, ამისათვის არ არის ფართი და ბავშვები ვერ ეუფლებიან. გქონდა ამის გარდა კიდევ ბაღის გარეთ სხვა ბავშვებისთვისაც სოფელში ეს სხვა საშუალებები რომ არ არსებობს, ცეკვის ჯგუფიც გახსნილი. მგონი ვნახეთ უკვე რაც ცუდი პირობებიც იყო, სადაც შეუძლებელი გახდა ცეკვის ჯგუფის გაგრძელება. ორი თვე იმოქმედა სულ და აღარ შეგვიწყო შენობა ნაგებობამ ხელი, გამიჩნდა სურვილი, სადაც გამაჩნია სულ მცირეოდენი მიწის ნაკვეთი, სულ რაღაც 150 კვადრატი მეტრის ფართის. მე თვითონ ბავშვებისთვის გავიღო ეს საჩუქრად, სახელმწიფოს გადავცე თუ დაგვეხმარებიან და რაიმე ალტერნატიულ ფართს ავაშენებ თამაში და ვინმე გაგვიწევს დახმარებას. აგერ მეზობელმა გამოგვიყო რაღაც ბუტკის მსგავსი ფართი, სადაც ბავშვები ფეხსადგომით რაღაც ქსოვას და რაღაცას ეუფლებიან. ეს სულ მწირი რაღაცა არის და მომავალი განათლება განვითარებისთვის ყველა უმაღლესში ხო ვერ ირიცხება. ხელოვნებას გაყვება ბავშვი და რაღაცას გააკეთებს. ხატვის წრეები გვექნება. ძალიან ბევრი ბავშვია სკოლაში, რომელიც კარგად ხატავს, მაგრამ სკოლის შემდეგ არსად აღარ მიდის, რომ გააგრძელოს ამ წრეებზე სიარული. კონკრეტულად გამგეობისთვის ბევრჯერ მიგვიმართავს სიტყვიერად, წერილობით არა, რომ გარკვეულ წილად დახმარება გვჭირდება. აი, ბავშვთა გასართობის ცენტრები ქალაქში, ელემენტარული ისეთი სათამაშოები და სასრულები რომ არის, ესეც მოგვითხოვია, მაგრამ ფართი ვერ გამოინახა რატომღაც და მერე გამიჩნდა მე აზრი, ა ბატონო ფართი, ჩუქნით. ჩუქნი, ოღონდაც გაკეთდეს ბავშვების მომავლისთვის ეს ყველაფერი. შემდეგ ჰეშტეგის ფარგლებში მიმოვიხილავთ საქართველოში არსებულ პოლიტიკურ ვითარებასა და ქვეყნის ნაბიჯებს კანდიდატის სტატუსის მიღების გზაზე. 13 ივლისს ცნობილი გახდა, რომ ევროკომისია საქართველოდან 12 პუნქტის შესრულებას 2023 წლის ბოლოს შეაფასებს. რას ნიშნავს მსგავსი ცვლილება და რას ემსახურება პირობების შესრულების ერთი წლის ვადით განხორციელება? ბიძინა ლებანიძე საქართველოს პოლიტიკის ინსტიტუტის უფროსი მკვლევარი შემოგვერდება და უფრო ცვლად მიმოვიხილავთ თემას. ბიძინა, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მოგესალმებით ბიძინა, კიდევ ერთხელ, როდესაც ჩვენ გავაკეთეთ ამ თემის წარდგენა, ვთქვით რომ შეფასება გადაიწევს უკვე 2022 წლის ბოლოს ნაცვლად, უკვე 2023 წელში გადავიდა. ეს პროცესი საინტერესოა, როგორ შეაფასებდით ამ ფაქტს, რამ გამოიწვია გადავადება და ამ პროცესის განხორციელება რით არის განპირობებული? ჩემი აზრით ეს არ არის ნამდვილად ტრაგედია, 6 თვით თუ 1 წლით პროცესის შეფასების პროცესის გადაწევა. მე გუშინაც ხონდა შეხვედრა გერმანიაში ადგილობრივ დეპუტატებთან და მანდაც აღნიშნეს, რომ მათ შორის ანუ სხვა ადრინდელი გამოსილების გათვალისწინებით საქართველომდე სხვა ქვეყნებსაც ჰქონიათ ასეთი პროცესი, თქვათ, რომ კანდიდატის სტატუსის მინიჭებამდე მიანიჭეს პოტენციური კანდიდატის სტატუსი პირობითობის დადგმით. ამას ჭირდება გარკვეული ვადა შემდეგ ამ პირობების შესასრულებლად და 6 თვეში ამის შესრულება ანუ იყო პრაქტიკულად შეუძლებელი, ამიტომ 1 წლით ამის გადაწევა იყო ისეთი პრაგმატული ნაბიჯი ევროკომისიის მხრიდან რომ და ევროპული საბჭოს მხრიდან რომ თქვათ მისცენ მეტი საშუალება და მეტი დრო საქართველოს პოლიტიკურ სპექტრს, მის ხელისუფლებას, რომ შეასრულოს ეს 12 პუნქტი. აქ პროცედურული რისკები ალბათ ნაკლებია ჩემი აზრით, ანუ თუ საქართველოს შეასრულებს ამ პუნქტებს, ის ჩვეულებრივად შემდეგ მიიღებს კანდიდატის სტატუსს, რადგან ერთხელ პროცესი დაიწრა და ხდება ამის ფორმალური ასევე მონიტორინგი. პროცედურულად გაჯანჯლება აქ ალბათ არ მოხდება. მთავარი რისკები არის უფრო პოლიტიკური რისკები. ზოგადად მოიხსენებათ, გაფართოება არის ძალიან პოლიტიკური, პოლიტიზირებული პროცესი თვითონ ევროკავშირის შიგნით და არის მთელი რიგი ქვეყნები, რომლებიც ეწინააღმდეგებიან ან ეწინააღმდეგებოდნენ გაფართოებას, მათ შორის წამყვანი ქვეყნებიც, როგორიც არის საფრანგეთი. და ძალიან დიდი ხნის განმავლობაში თქვა გაფართოება იყო გაყინული მათ შორის თქვა ბალკანეთის რეგიონში, მაგრამ ეს პროცესი და რუსეთის შეჭრა უკრაინაში, ხომ, და გეოპოლიტიკურმა რეკევებმა რაც მოხდა. ამიტომ საქართველოს დიდი ხნით ჩამოშორება, თქვათ, უკრაინისგან და პოლტავისგან, ეს შეიძლება იყოს მთავარი პოლიტიკური რისკი
საქართველოსთვის, იმიტომ რომ უკრაინას ეს სწორედ ამასთან დაკავშირებით, ხაი ამასთან დაკავშირებით ქსურს დაზუსტება, ჩვენ აუცილებლად კითხავთ პროცედურული ასე ვთქვათ, ნაბიჯების შესახებ, თუმცა როგორ შეიცვალა თქვენ აღნიშნეთ უკრაინაში რუსეთის შეჭრის შემდეგ ვითარება შეიცვალა, მანამდე საქართველოს მუდმივად განიხილებოდა ერთგვარად პოზიტიური პარტნიორული მოდელი იყო, რასაც ეწოდება ასოცირებული ტრიო, თუმცა საქართველოს ახლა ხშირად განიხილავენ არა უკრაინასა და მოლდოვასთან ერთად, არამედ ხშირად ბოსნია ჰერცეგოვინასთან ერთად. საინტერესოა ამ ხრივ თუ არის რეალურად ცვლილება, სად და როგორ ხედავენ ახლა საქართველოს ვისთან ერთად? დიახ, ეს არის სწორედ საქართველოსთვის მთავარი პოლიტიკური რისკი, რასაც ვამბობდი, რომ არ მოხდეს საქართველოს ასოცირება პრობლემურ ქვეყნებთან, როგორიც არის ბოსნია და ჰერცეგოვინა, როგორიც არის კოსოვო, კოსოვო ქვეყნად არ არის აღებული ბოლომდე, მაგრამ სახელმწიფოებრივი წარმონაქმნი. დღეს საქართველოს ვთქვათ გაჭედილი არის ამ ორ ჯგუფს შორის, ერთის მხრივ უკრაინა და მოლდოვა და ასოცირებული ტრიო, რომელსაც სულ ბოლომდე გავეკუთვნებოდით, ვთქვათ ევროკავშირში ინტეგრაციის კუთხით. და მეორე მხრივ, ჩვენ დღეს ვართ ასე ვთქვათ პოტენციური კანდიდატი ქვეყანა, ისეთი როგორც არის ბოსნია ჰერცეგოვინა და ასევე ბალკანეთის სხვა ქვეყნები და მათთან ერთადაც მოგიხსენიებთ, ხომ? ანუ დიდხანს ამ ქვეყნების, ანუ მეორე ქვეყნების ჯგუფთან მიკედლება საქართველოსთვის იქნება ძალიან სარისკო, იმიტომ რომ ესენი არიან ძალიან არასტაბილური ქვეყნები, მათ გარდა დემოკრატიული პრობლემების აქვთ სახელმწიფოებრივი პრობლემებიც, რეალურად შეუმდგარი სახელმწიფოა ნახევრად ბოსნია ჰერცეგოვინა და კოსოვოს კიდევ უარეს პრობლემები აქვს და ისინი ძალიან დიდხანს მოუნდებიან კიდევ გაწევრიანებას და მათ შორის კანდიდატის სტატუსის მიღებასაც, უკრაინის ბოსნიაში პროცესი 2016 წელს დაიწყო და დღემდე მიმდინარეობს. ამიტომ დიდი ხნით ამ მეორე ჯგუფის ქვეყნებთან მიკედლება არ იქნება საქართველოსთვის კარგი და უნდა ეცადოს ყველაფერს საქართველოს პოლიტიკური სპექტრი ხელისუფლება, რომ რაც შეიძლება მალე დაუბრუნდნენ უკრაინას და მოლდოვას ტანდემს, რომლებსაც ექნებათ პირველ ყოვლისა უკრაინას ექნებათ ნაკლები პოლიტიკური წინაღობა შემდგომი პროცესის გზაზე. ეს არ ნიშნავს, რომ უკრაინას თქვათ რაღაც სასათბურე პირობებს შეუქმნიან, ეს ასე არ არის და უკრაინას მოუწევს ყველა იმ კრიტერიუმის შესრულება და ყველა იმ თქვათ თავის დახურვა, რაც არის საჭირო გაფართოებისთვის, მაგრამ აი ამ გეოპოლიტიკური მიზეზების გამო მას არ შეხვდება თქვათ ბევრი პოლიტიკური წინააღმდეგობა გაფართოებისადმი სკეპტიკურად განწყობილი ქვეყნებისგან, როგორიცაა საფრანგეთი, ჰოლანდია და ასე შემდეგ. ამიტომ საქართველოს აუცილებელია, რომ ის იდენტიფიცირდებოდეს უკრაინასთან და მოლდოვასთან და არა თქვათ ბოსნიასთან, კოსოვოსთან და სხვა ქვეყნებთან და ისტორიად ეს უნდა გააკეთოს საქართველოს ხელისუფლებამ და ზოგადად პოლიტიკურ ასპექტებმა, თუნდაც წელიწად ნახევრის შემდეგ, რომ დაუბრუნდეს ასოცირებული ტრიოს ფორმატს გაფართოების კონტექსტში. შეხ ბიძნა, დაუბრუნდეს თქვენ ძანეთ იმ ძირითად 12 პუნქტს, რომელიც აუცილებლად უნდა შესრულდეს ამ მიზნის მისაღწევად და გავრცელდა ინფორმაცია სამოქალაქო საზოგადოება რამდენიმე დღის წინ გეგმაც კი შეიმუშავა, სადაც ისინი ხაზს უსვამენ, რომ სხვა დანარჩენი 11 პრიორიტეტის წარმატებით განხორციელება თავისთავად შეამცირებს ოლიგარქიულ ზეგავლენას, რომელსაც ასევე კარლ ჰარცერიც დაეთანხმა. საინტერესოა, თქვენ საუბრის დასაწყისში თქვით, რომ ეს ნახევარი წელი ფაქტობრივად ძალიან მცირე იქნებოდა, მცირე დრო იქნებოდა ამ მიზნების მისაღწევად. წელიწად ნახევარი გვაქვს. საინტერესოა ამ პერიოდში ერთ-ერთი მთავარი პრობლემის პოლარიზაციის დაძლევა თქვენ როგორ მიგაჩნიათ, რამდენად საკმარისი დროა ამ საერთო ეროვნული კონსენსუსისთვის და როგორ წარმოგიდგენიათ ამ კუთხით თითოეული პუნქტის შესრულება აი ამ წელიწად ნახევრიან ვადაში? შესრულებადია, რა თქმა უნდა, თუმცა ეს დამოკიდებულია პოლიტიკურ ნებაზე, პირველ რიგში საქართველოს ხელისუფლების და რაც შეეხება პოლარიზაციის პუნქტს, ასევე რა თქმა უნდა ოპოზიციის, ზოგადად პოლარიზაციის პუნქტი ალბათ უფრო ეფუძნება შარლ მიშელის შეუსრულებელ დოკუმენტს და ისიც ამ პათოსით იყო გაშენთილი. და ამიტომ აღნიშნავენ სწორედ, რომ საქართველოს პრობლემა არ არის მხოლოდ ხელისუფლება, კი ხელისუფლებას მეტი პასუხისმგებლობა მოეთხოვება იმის გამო, რომ მათ მეტი ზეგავლენის შესაძლებლობა აქვს, მაგრამ ასევე ოპოზიციამაც უნდა შეასრულოს თავისი წილი დავალება განსაკუთრებით პოლარიზაციის საკითხში. ტექნიკურად ეს შესრულებადი საკითხია, თუმცა ისე უბრუნდებით პოლიტიკურ საკითხს, რამდენად გამოიჩენენ ორივე მხარე, რამდენად გამოიჩენს ორივე მხარე ამის პოლიტიკურ ნებას. რაც შეეხება ხო დეოლიგარქიზაციის აღსენეთ, ამ შეფასებას მე აბსოლუტურად ვეთანხმები. ზოგადად თვითონ კავშირში კიდევაც იყო დებატები ამის შესახებ, არამედ საქართველოს კონტექსტში, არამედ ასევე
სხვა შემთხვევებში ან დეოლიგარქიზაცია, ასე ვთქვათ, საკმაოდ აბსტრაქტული ცნებაა და ასეთ სუბიექტური ინტერპრეტაციის საშუალებას იძლევა, თუმცა დანარჩენი 10 თუ 11 პუნქტი თუ შესრულდება ოლიგარქიის პრობლემა ავტომატურად მოიხსნება ან მინიმუმ დავა მინიმუმამდე, ხომ? ანუ ოლიგარქიის პრობლემა, ასე ვთქვათ, აქვთ ისეთ ქვეყნებს, რომლებსაც არ აქვთ სამართლებრივი სახელმწიფო, სადაც ქვეყანა ემსახურება ოლიგარქს, მაგრამ შემდეგ შექმნის სამართლებრივი სახელმწიფოს იქ იქნება ოლიგარქი ჩადგება ვთქვათ ქვეყნის ინტერესებში მისდანების მიუხედავად და სწორედ ამიტომ აი დანარჩენი 10 პუნქტი თუ დააკვირდებით, რამდენიმე კონკრეტულად ეხება სასამართლო სფეროს და ირიბად თქმის ყველა პუნქტი ეხება სასამართლო სფეროს. ამის შემდეგ სასამართლო სფეროს რეფორმა არის აბსოლუტურად ფუნდამენტური საქართველოს ევროკავშირთან დასაახლებლად და ასევე ოლიგარქიის პრობლემის მოსახსნელად. ბიძინა, აუცილებლად უნდა გკითხოთ ასევე პოლიტიკურ კლასში მიმდინარე პროცესების შესახებ, კონკრეტულად კი რა ხდება მართლ პარტიაში ბოლო დღეების განმავლობაში. 28 ივნისს ცნობილი გახდა, რომ ქართული ოცნება დატოვეს უმრავლესობის წარმომადგენელმა სამმა დეპუტატმა, მოგვიანებით მათ უკვე რეგიონის საკრებულოს წევრებით შეუერთნენ. მთავარი მიზეზი, რასაც ისინი ახსენებენ, ეს არის მეძე ლაპარაკის სურვილით ტოვებენ პარტიას. კონკრეტულად თქვენ რას უკავშირებთ ყოველივეს ერთგვარად, რომ მიმოვიხილოთ წამოსვლის შემდეგ გაკეთებული თუ გავრცელებული განცხადებები, რა იკითხება მათ საჯარო განცხადებებში ბოლო დღეების განმავლობაში? Ну, это ставит негативный процессиан небесмери сахис антидасаулури да прорусული наративит гашвентили политикури субъектების ჩამყალიბება, ეს რაღაცასაც ვაკვირდებით დღეს. არ ვიცი რა არის ამის კონკრეტული პრაგმატული მიზანი ან პრაგმატული გათვლა ხელისუფლების მხრიდან. შესაძლოა ეს იყოს თქვა რაღაც სატელიტი პარტიის შექმნა, რომელიც იმუშავებს ანტიდასავლურად განწყობილ სოციალურ კონსერვატიულ ნაწილზე ქართული ელექტორატისა, რომელიც თქვა გარკვეულწესების გამო გაქართულოსნებას, რომელიც ირჩევს არ ვიცი ალპინფოს და სხვა ультраმარჯვენა ჯგუფებს და შესაძლოა შემდეგ დაჭიდეს ქართულოსნებას სხვა დარჩენების შემდეგ კოალიციის შექმნა. თქვა იგივე ალპინფოსთან უფრო გაჭირდება თქვა მსგავს კოალიციის შექმნა, ის უფრო მეტად იყურებს, მაგრამ თქვა მსგავსი ანტიდასავლური ნარატივით გაშენთილ პარტიასთან, რომელიც ყოფილი ოცნების წევრებით იქნება დაკომპლექტებული, უფრო ადვილი იქნება თქვა სამთავრობო კოალიციის შექმნა. Ну, ყველაზე ისეთი პესიმისტური სცენარი იქნება, ყველაზე პესიმისტური გათვლა რაც შეიძლება იყოს, რომ ისინი ამზადებენ რაღაც ანტიდასავლურ ნარატივს, ის გამო რომ თქვა ფორმალურად არ ვიცი, უარი თქვან საქართველოს პროდასავლურ კურსზე, მაგრამ ეს პრაგმატულადაც ღირებულებებს რომ შევეშოთ, პრაგმატულადაც ძალიან ძალიან დიდი სარისკო ნაბიჯი იქნება თავობის მხრიდან. შეიძლება დიდ პოლიტიკურ ქაოსში გადაიზარდოს, ამიტომ ჩემი აზრით პრაგმატულადაც ეს არ უნდა აწყობდეს ქართულ ოცნებას, თქვა ფორმალურად პროდასავლურზე უარის თქმა აი ასეთი გზით. დიახ, ბეძინა, ბოლო შეკითხვით გადმოვალთ თქვენთან. ჩვენ ვაკვირდებით პროცესებს, ვაკვირდებით განცხადებებს, რაც კეთდება ხელისუფლების მხრიდან, ასევე უკვე უმრავლესობიდან წასული დეპუტატების მხრიდანაც. საინტერესოა ამ ყველაფერს რა გამოხმაურება აქვს თავად ევროპაში. თქვენი პოსტი ვნახეთ, სადაც გერმანიის პარლამენტარისთან ჰქონდათ შეხვედრა და ის საუბრობდა ხო თქვა როგორ უყურებს გერმანია საქართველოს მიმდინარე პროცესებს. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია თუნდაც საფრანგეთი როგორ უყურებს საქართველოს გაწევრიანებას ამ შემთხვევაში ევროკავშირში, ბევრი არგუმენტებიც გავგვიგე, თუმცა გერმანიის ხედვა ძალიან საინტერესოა. ამ პროცესები როგორ არის აღქმული, უკვე გერმანიაში საინტერესოა და რას უნდა ველოდოთ, ველოდოთ თუნდაც თუ არა მხარდაჭერას მათ მხრიდან? გერმანია საფრანგეთისგან განსხვავებით არ გესმით ჩემ? დიახ, დიახ, გესმის. გერმანია საფრანგეთისგან განსხვავებით არ მოიაზრება ევროსკეპტიკურ ბანაკში და ეს რა თქმა უნდა კარგია საქართველოსთვის და ასე უკრაინისთვის და მოლდოვასთვის. რაც შეეხება როგორ უყურებენ საქართველოს, ნუ მათი საქართველოს აქვს გარკვეული პოლიტიკური ღირებულება, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ის, რომ საქართველო კავკასიაში მდებარეობს სტრატეგიულ რეგიონში და ეს არის ყველაზე მოკლე გზა თუნდაც აზიური ბაზრისკენ, ახლო აღმოსავლეთისკენ, ასევე ენერგომატარებლების შემთხვევაში და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ამას ნამდვილად აქვს მნიშვნელობა. რაც შეეხება ზოგადად გერმანიის ხარდაჭერას, ხარდაჭერა არის საქართველოს
ევროკავშირში გაწევრიანებისკენ, თუმცა გერმანია ძალიან ასეთი პროცედურული ქვეყანაა, ამიტომ საქართველოს მოუწევს ყველა იმ პუნქტის შესრულება, რაც მას დაავალეს იმისათვის, რომ მას ჰქონდეს თქვათ გერმანიის მხარდაჭერა ევროპული საბჭოს შემდეგ სხდომაზე, როდესაც გადაწყდება საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებაზე. და ასევე, ნუ ზოგადად ის პრობლემები, რაც საქართველოშია, არ არის გერმანიისთვის უცხო. მთელ რიგ აღმოსავლეთ ევროპულ თუ ბალკანურ ქვეყნებში იყო იგივე სახის პრობლემები გაწევრიანებამდეც, გაწევრიანების შემდეგაც, იგივე სლოვაკეთში, ბოსნია-ჰერცეგოვინაში, ალბანეთში და ასე შემდეგ. ზოგმა მეტნაკლებად წარმატებით გადალახა, ზოგმა დღემდე ვერ გადალახა. თუმცა არის წარმატებული ქვეყნების მაგალითებიც და ამიტომ საქართველო ამ მაგალითებს თუ მისდევს, მათგან გადმოიღებს თქვა საუკეთესო პრაქტიკებს, ეს დაეხმარება კანდიდატის სტატუსის უფრო სწრაფად მოპოვებაში და შემდეგ უფრო სწრაფად გაწევრიანებაში. გერმანიის მხარდაჭერა ზოგადად არის, თუმცა ეს მხარდაჭერა არის პირობებზე დამოკიდებული. თუ შეასრულებს საქართველოს პირობებს, არ იქნება პოლიტიკური გაჯანჯილება საკითხის და არ იქნება პოლიტიკური წინააღმდეგობა გერმანიის მხრიდან, იქნება პირიქით მხარდაჭერა. თუმცა პირობები შეუსრულებლობის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ნაკლები მხარდაჭერა იქნება. მადლობა ბიძინა გადაცემაში მონაწილეობისთვის. როგორც ევროპარლამენტარებმა აღნიშნეს, საქართველოს მთავრობას მიეცა დრო, რომ უფრო გულდასმით იმუშაონ პირობების და შესრულებაზე და რეფორმებზე. ვიმედოვნოთ, რომ ეს ასე იქნება. მადლობა გადაცემაში ჩართვისთვის და თემის მიმოხილვისთვის. ბიძინა ლებაინძე, საქართველოს პოლიტიკის ინსტიტუტის უფროსი მკვლევარი იყო ჩვენი სტუმარი. დიახ, ვემშვიდობით ბიძინას და გადავდით ჩვენს ბოლო ჰეშტეგზე. შემდეგი ჰეშტეგი განსაკუთრებით მათთვის იქნება საინტერესო, რაც ენერგიის გამოყენების ეფექტურ გზებზე უფიქრია. ჩვენ სტუდიაში გაეროს განვითარების პროგრამის გადაწყვეტების ხელმძღვანელი შემოგვიერთდება. სესილისთან ერთად ვისაუბრებთ გაეროს განვითარების პროგრამის ვირტუალურ პლატფორმა ქართული გამოგონებების მუზეუმისა და გამოცხადებული კონკურსის ენერგოეფექტური სახალხო გამოგონების შესახებ და ჩვენ შეგვიძლია მცირე ვიდეოც ნახოთ აღნიშნული. სანამ უშუალოდ სესილი გვეტყვის უფრო მეტ სტუდიაში, ნახოთ ვიდეო რგოლი. ერთხელ მაინც გიცდია ენერგიის დაზოგვა, ეფექტურად გამოყენება ან განახლება წყაროებზე გადასვლა, ეს ვიდეო აუცილებლად დაგაინტერესებს. ქართული გამოგონებების მუზეუმისთვის ვეძებთ უკვე არსებულ გამოგონებებს ან პროექტებს, რომლებიც ენერგიის გამომუშავების შენახვის, გავრცელებისა და დაზოგვის მიზნით შეიქმნა. გამოგონება უნდა იყენებდეს განახლებადი ენერგიის წყაროებს, წყლის, მზის, ქარის და სხვა სახის ენერგო რესურსებს. ამგვთავაზობდეს ენერგოეფექტურ გადაწყვეტებს, რომელთა გამოყენება ყოველდღიურ საქმიანობაში შეიძლება. გათბობა და გაგრილება, წყლის მომზადება, წყლის გაცხელება, განათება, ირიგაცია, საწვავი. მოკლედ, არ შეიზღუდო თავი. გამოგონების ყველანაირი ფორმა მისაღებია. კონკურსში მონაწილეობისთვის მოძებნა ვებგვერდი გამოგონება G, შეევსე განაცხადი, მოხდი მუზეუმში და რაიც, იქნებ ფულადი პრემიითაც დაჯილდოვდე. გაამარტივე ცხოვრება შენი გამოგონებით. მოკლედ, ცხოვრების გამარტივებაზე მოგვიწევს საუბარი და ალტერნატიულ ენერგიის წყაროებზე სესილი შემოგვიერთა ჩვენ. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჰეშტეგის სტუმარი. სესილი, მოგესალმებით. გაამარტივე ცხოვრება შენი გამოგონებით, ასეთია მთავარი მესიჯი ამ კონკურსის, რომ გაგვაცნო დასაწყისისთვის რას გულისხმობს თუნდაც ეს ფრაზა, მესიჯი, ასევე კონკურსი, რა მიზანს ემსახურება და საინტერესო ასევე რა წინაპირობა ჰქონდა, რატომ გადაწყვიტეთ კონკრეტულად ამ მიმართულებით გამოგეცხადებინათ კონკურსი. მოგესალმებით, მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. გაეროს განვითარების პროგრამას აქვს ძალიან ამბიციური სტრატეგიული გეგმა, რომ 2025 წლისთვის გლობალურად 500 მილიონ ადამიანს მისცეს წვდომა მდგრადი ენერგიის წყაროებზე. შესაბამისად, გაეროს განვითარების პროგრამის სწრაფი განვითარების ლაბორატორიათა ქსელი, რომელიც ამ ეტაპზე 92 ქვეყანაში ფუნქციონირებს, ეძებს ისეთ სახალხო გადაწყვეტებს, რომლებიც ზუსტად აი ამ ენერგო ეფექტურობაზე, ენერგიაზე წვდომას უზრუნველყოფს მოსახლეობისათვის და საქართველოს არ არის გამონაკლისი, ვინაიდან საქართველოში ფუნქციონირებს სტრაფი განვითარების ლაბორატორია UNDP-ში და ჩვენც ვეძებთ საქართველოში არსებული ენერგოეფექტური გადაწყვეტების იდენტიფიცირებას, ვეძებთ ისეთ გადაწყვეტებს, რომლებიც ხალხის მიერ არის შექმნილი და პასუხობს სწორედ მათ წინაშე არსებულ გამოწვევებს.
აი ეს ამ მიმართულების განვითარება კონკრეტულად ამ პერიოდში რატომ არის მნიშვნელოვანი საქართველოს, იმიტომ არაერთი პროექტი მინახავ საზღვარგარეთ მოდელი, რომელიც ძალიან კარგად მუშაობს, აი სკოლის ასაკიდან დაწყებული უკვე შემდეგ. რა არის ერთად მიმართულებები, რომელსაც ეს პროექტი აერთიანებს და რატომ და მაინც აი როგორ შეცვლის გარემოს ჩვენს ქვეყანაში ამ მიმართულებით? საქართველო მდიდარია ენერგორესურსებით, ისეთი როგორიც არის განახლებადი ენერგორესურსები, მზე, ქარი. ამიტომ მათი ეფექტურად გამოყენება, რა თქმა უნდა, ქვეყნისთვის უზრუნველყოფს ენერგოდამოუკიდებლობას, ასევე ეკონომიკის განვითარებას. ამიტომ გაეროს განვითარების პროგრამა აქტიურად მუშაობს როგორც გარემოსდაცვითი კუთხით, ასევე განახლებად ენერგიაზე გადასვლის მიმართულებით, როგორც სახელმწიფო უწყებებთან, ისე მოსახლეობასთან. სწორედ აი ამ ინიციატივის ფარგლებში და ზოგადად ქვეყანაში გამონგონებლური კულტურის წახალისების მიზნით გაეროს განვითარების პროგრამამ შექმნა ქართული გამონგონებების მუზეუმი, რომელიც არის ვირტუალური პლატფორმა. ეს პლატფორმა ეძებს ყოველწლიურად სხვადასხვა ტიპის გამონგონებებს და წლევანდელი ჩვენი კონკურსის თემატიკა არის ენერგოეფექტური გამონგონებები. სწორედ აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ კონკურსი მიმდინარეობს, 15 აგვისტომდე შეუძლია ნებისმიერ მსურველს შემოიტანოს განაცხადი ვებგვერდზე გამონგონება G და ეს იდეები აუცილებლად იქნება კარგად განხილული ჟიურის მიერ, კომპეტენტური ჟიურის მიერ და მოხდება შესაბამისად გამარჯვებულის გამოვლენა. ახლა ამ ეტაპზე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მაქსიმალურად მეტი გამოგონება შემოვიდეს იმისთვის, რომ ეს კონკრეტული გამოგონებები შესაძლოა მოხდეს გლობალურ პლატფორმაზე, რომელსაც UNDP იყენებს, სადაც ყველა ქვეყანაში შეგროვებული გამოგონებები მოიყრის თავს და თუ ქართული გამოგონება იქნება გლობალური გუნდისთვის საინტერესო იმედის მომცემი იმ კუთხით, რომ შესაძლებელია მისი წარმოებაში ჩაშვება, სხვა ქვეყნებში ტესტირება, მაშინ აუცილებლად ის გამონგონებელი ყურადღებას მიიპყრობს და მისი გამოგონება უკვე ფართო ასპარეზზე გამოვა გლობალურ ქსელში. ამიტომ მოუწოდებ ყველას, ვისაც აქვს აი ესეთი გამოგონებები, შემოიტანოს განაცხადი. სესილი, მნიშვნელობის შესახებ ისაუბრე უკვე, აი ჩვენი მაყურებლისთვის ვინც დაინტერესდება, უფრო ნათელი რო იყოს, რო გვითხრათ, აი როგორ პროექტებს ელოდებით და კონკრეტულად რა სახის იდეა შეიძლება ჩაითვალოს ინოვაციურად და შესაფერისად, შესაბამისად კონკურსისთვის. ჩვენ გვჯერა, რომ ადამიანები, რომლებიც რაღაც პრობლემის წინაშე დგანან, ისინი თავიანთი რესურსით, მათ ხელს არსებული რესურსით წყვეტენ აი ამ პრობლემებს. ამიტომ ველოდებით გადაწყვეტებს, რომელიც იქნება შე როგორც ვთქვათ, საწყის ეტაპზე საპროექტო სახით, მაგრამ დამუშავებული პროექტის ან დამუშავებული იდეის სახით, ასევე უკვე პროტოტიპის ან მუშა პროდუქტის სახით. ჩვენ რა თქმა უნდა არ გვაქვს მოლოდინი, რომ აუცილებლად გამოგონება უნდა იყოს მაღალ ტექნოლოგიურ ან დახვეწილი, ან წარმოებაში ჩაშვებული, რადგან ეს არის სახალხო გამოგონებების კონკურსი და ველოდებით ისეთ გამოგონებებს, რომელიც არის მარტივი, რომელიც პასუხობს ენერგოწდომა, ენერგიაზე წვდომის გამოწვევას და აი ამ რესურსზე წვდომას, ან იყენებს განახლებადი ენერგიის წყაროებს, ასევე შესაძლებელია ტრადიციული წიაღისეული ენერგიის წყაროს იყენებდეს, მაგრამ იყოს უფრო ეფექტური, ვთქვათ, ზოგავდეს ენერგიას ან ახდენდეს მისე უფრო ეფექტურ დისტრიბუციას. აი ძალიან მარტივი მაგალითი რო გითხრათ, ჩვენთვის პირობითად მისაღებია გამოგონება, რომელიც იყენებს სოფელში არსებული წყლის რესურსის ენერგიას იმისთვის, რომ უფრო ეფექტურად მოახდინოს იმ ენერგორესურსის გამოყენება, რაც სოფელში არის, თუნდაც თქვა წისქვილის სამუშაოდ, პირობითად ვამბობ რაღაც მაგალითის სახით, რომ თქვა, ან შესაძლებელია პიროვნება იყენებდეს მზის ენერგიას, მზის ბატარეებს, მაგრამ მის მიერ გამომუშავებული ენერგიის ვთქვათ შენახვას ახდენდეს და შემდეგ ვთქვათ დისტრიბუციას იმგვარად, რომ უფრო საინტერესო პროცესი იყოს, ან უფრო ენერგოეფექტური პროცესი იყოს. ამიტომ ჩვენ არ უზღუდავთ ადამიანებს და არ არის აუცილებელი, რომ ეს იყოს ფიზიკური ნივთი ან ფიზიკური ხელსაწყო, შესაძლებელია იყოს როგორც ძალიან მარტივი ხელსაწყო, ასევე შესაძლებელია იყოს ახლებურად დანახული ენერგიის დისტრიბუციის გამომუშავების ან შენახვის პროცესები. ანუ ერთგვარად რიგითი მოქალაქეების წახალისებას ემსახურება ყოველივე და საყოველთაო კონკურსი გამოდის, იმიტომ რომ გვსმენია კიდეც სხვადასხვა სოფელში, აი რა ინოვაციებზეც, გამოგონებებზეც საუბრობთ. ზოგჯერ ადამიანები შეიძლება საყოფაცხოვრებო დღეების განმავლობაში იყენებდნენ, კონკრეტულად ქმნიდნენ რაღაცებს, მაგრამ არ ფიქრობდნენ, რომ ეს შეიძლება ღირდეს საკონკურსო იყოს. კი, და რეალობაც ისეთი გვაქვს,
აჭარის ბევრ მაღალთიან სოფელში ბუნებრივი აირიც არ არის ბუნებრივად და სჭირდებათ მათ რომ ალტერნატიული ენერგია მოძებნონ მათ სახელმწიფო ვერ უზრუნველყოფს ამ ყველაფერს და მათ უწევთ რომ თქვა რაღაც ერთგვარი თქვა გზას უხსნის რომ რაღაცები მოიფიქროს. აქ საინტერესოა კიდევ შემდეგი შეცვამე კითხოს ვის შეუძლია მონაწილეობის მიღება, თუ გქონთ რაიმე ასაკობრივი ბარიერი ასე შემდეგ და როგორ უნდა გაიაროს თქვა აპლიკანტმა რეგისტრაცია ისიც რომ ძალიან მარტივად უთხრათ ჩვენს მაყურებელს. არ გვაქვს შეზღუდვა, შეუძლიათ მიიღოთ მონაწილეობა როგორც მოქალაქეებმა, ინდივიდებმა, თქვა ასევე საინიციატივო ჯგუფებმა, ორგანიზაციებმა, მცირე ბიზნესის წარმომადგენლებმა. ანუ არ გვაქვს არანაირი შეზღუდვა ამ კუთხით, მთავარია რომ ის გამოგონება რომელიც მათ აქვთ და უნდათ რომ შემოგთავაზონ და გაგვაცნონ იყოს ენერგიასთან დაკავშირებული და ენერგოეფექტური. ამიტომ მოუწოდებ, რა თქვენ კარგ სწორად აღნიშნეთ, რომ ხშირად ადამიანი ყოველდღიურობაში რაღაც აქტივობას აკეთებს ან რაღაცნაირად თავის პროცესს ალაგებს, მაგრამ არ ფიქრობს, რომ ეს რაღაც გამოგონება ან უნდა შემოიტანოს კონკურსში. ამიტომ მე აუცილებლად ვიტყოდი, რომ ის ადამიანები, რომლებიც რაღაც ტიპის აქტივობებს ეწევიან, რომელიც არის ენერგოეფექტური ან იყენებს სხვადასხვა ტიპის რესურსს, ასევე თქვა თქვენ ახსენეთ და მაღალმთიან აჭარაში, სადაც ხშირად დამოკიდებული არიან ხეტყის რესურსზე, იმისთვის რომ თქვა ოჯახში თუნდაც საჭმლის მომზადება უზრუნველყო, გათბობა და ასე შემდეგ. ამიტომ ხშირად ეს ადამიანები პოულობენ ახლებურ გამოსავალს, რა ტიპის ნედლეული შეიძლება გამოიყენონ იმისთვის რომ თუნდაც საკვები მოამზადონ, მაგრამ არ დააზიანონ გარემო. ამიტომ ამგვარი გადაწყვეტებით აუცილებლად გვაინტერესებს და სიამოვნებით გავეცნობთ, უნდა ვახსენო რომ განაცხადის ფორმა დევს ვებგვერდზე გამოგონება ჯიმ, სადაც შეუძლიათ შევიდნენ და შეავსონ ეს ფორმა და საპრიზო ფონდი არის 20,000 ლარი, რომელიც განკუთვნილია აი ამ კონკურსის ფარგლებში და ვიმედოვნებთ, რომ საინტერესო გამოგონებებს ნახავთ. ერთი გამარჯვებული იქნება თუ იქნება რაღაც ადგილებიც, ეს საინტერესოა. ამ ეტაპზე ჩამოყალიბებული არ არის ესე მკაცრად, რომ აუცილებლად ერთი გამარჯვებული უნდა იყოს, დამოკიდებულია იმაზე, რა ტიპის განაცხადები შემოვა და რა ტიპის გამოგონებები შემოვა. ამიტომ შესაძლოა რო გადაეცეს ეს საპრიზო ფონდი როგორც ერთს, ასევე რამდენიმე კონკურსანტს. გასულ წელსაც ჩვენ როცა დავაარსეთ ქართული გამოგონებების მუზეუმი, გვქონდა კონკურსი, მაშინ ორმა კონკურსანტმა გაიყო ეს საპრიზო ფონდი. ამიტომ წელს ვიმედოვნებთ, რომ ძალიან საინტერესო განაცხადები გვექნება და კარგ გამოგონებებს აღმოვაჩენთ. სესილი, მეც დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი განაცხადი იქნება, თუმცა ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია საავტორო უფლებები, როგორ რეგულირდება, მაგალითად თუ არის რაიმე განსაკუთრებული მოთხოვნა, რომ გამომგონებელმა ავტორობა როგორ უნდა დაასაბუთოს, როგორ მოხდება ასე ვთქვათ იდენტიფიცირება გამომგონების ამასთან დაკავშირებით, რა მოხდება. სააპლიკაციო ფორმაში ერთ-ერთი პუნქტი, რომელიც უნდა მონიშნოს, არის რომ იმ შემთხვევაში თუ მაგალითად გამომგონებელს უკვე რეგისტრირებული აქვს საავტორო უფლებები, ასეთ შემთხვევაში მან უნდა მიუთითოს ამის შესახებ. თვითონ ის რომ მონაწილეობას მიიღებენ კონკურსში, ეს არ ნიშნავს, რომ საავტორო უფლებები ვინმესთან გადადის, რა თქმა უნდა ის რჩება გამომგონებელთან და შესაბამისად ის განცხადებელი, რომელიც შემოიტანს განაცხადს, უკვე უბრალოდ გვიზიარებს იმ ინფორმაციას და გამოგონებას, რაც მას აქვს და იღებს კონკურსში მონაწილეობას. რაც შეეხება, ვთქვა, დადასტურებას, რომ ნამდვილად ის ადამიანი არის თუ არა გამომგონებელი, ჟიური, როდესაც შეაფასებს, რა თქმა უნდა ჩართული იქნება როგორც გაეროს განვითარების პროგრამის წარმომადგენლები ჟიურიში, ასევე გვეყოლება კომპეტენტური ჟიური წარმომადგენელი იმ სფეროსი, რომელსაც ეხება კონკურსი. შესაბამისად მაქსიმალურად მოხდება იმ გამოგონებების შეფასება და გაანალიზება, თუ ვისი არის გამოგონება და რამდენად ის ადამიანი, რომელსაც შემოაქვს, ნამდვილად არის თუ არა გამომგონებელი. და მე ალბათ ერთი კითხვაც ჩნდება საინტერესო იმას დაკავშირებით, ხშირია როდესაც სხვა კონკურსებში ადამიანები იღებენ მონაწილეობას, თქვათ რაღაც შედეგზე გავლენ და უკვე შემდეგ სრულდება რაღაცები, თქვენ თქვით რომ ჟიურიშიც იქნება ესეთი ადამიანები, რომლებიც ამ მიმართულებით მეცნიერულ დონეზე მუშაობენ. საინტერესო თუ არა, მაგალითად თუ გამოიკვეთება რამდენიმე საინტერესო იდეის ავტორი, მათი თუნდაც გაძლიერება მხარდაჭერა რაღაც კუთხით, ხო, აი გამოცდილების გაზიარების ან რაიმე ტიპის სატრენინგო კურსში მონაწილეობა, თქვა საზოგადოებრივად გაშვება და თქვა რაღაც ჯგუფების ფორმირება, აი ამ კუთხით, ამ კუთხეს თუ ითვალისწინებს თქვა ეს კონკურსი, ესეც საინტერესოა. კი ბატონო, საპრიზო ფონდი თვითონ განკუთვნილი არის გამომგონებლის როგორც პიროვნულ ისე პროდუქტის განვითარებაზე ორიენტირებული საპრიზო ფონდი არის,
შესაბამისად ეს მოხმარდება როგორც გამონგონებელს ისე პროდუქტს რასაც ისქმნის, ასევე როგორც აღნიშნა ეს არის გლობალური პროცესის ნაწილი, ყველა ქვეყანაში სადაც სწრაფი განვითარების ლაბორატორია ფუნქციონირებს, მიმდინარეობს გავსი გამონგონებების იდენტიფიცირების პროცესი და იმ შემთხვევაში თუ ქართული გამონგონება, რომელსაც ადგილობრივად ჩვენ ვიპოვით, იქნება საინტერესო იმედის მომცემი და იმის შესაძლებლობა იქნება რომ გლობალურად მოხდეს ამ პროდუქტის ან რაღაცა იდეის პროექტის გამოყენება, ასეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა გაეროს განვითარების პროგრამის გლობალური გუნდი, რომელიც აი ამ პროცესს ხელმძღვანელობს სათაო ოფისიდან, შეაფასებს ამ გამონგონებას და მოხდება როგორც გამონგონებლის ჩართვა პროდუქტის განვითარების პროცესში, ასევე ვთქვათ პროდუქტის წარმოებაში ჩაშვების წახალისება. ამიტომ ეს ნაწილი ძალიან მნიშვნელოვანია, მე ვფიქრობ სწორედ ეს შესაძლებლობა, ეს უნიკალური შესაძლებლობა ქართველი გამონგონებლებისთვის უნდა მოხდეს ამისი მაქსიმალურად გამოყენება, იმისთვის რომ ის გამონგონებლები, რომლებიც რაღაც პროდუქტს ადგილობრივად თავიანთ რეგიონში ქმნიან, როგორც საქართველოს მასშტაბით მოხდეს ამ პროდუქტის სხვა კუთხეებში გამოყენება, ისე გლობალურად მასშტაბში ზრდა და სხვა ქვეყნებისათვის მისი მოხმარება, იმისთვის რომ მივაღწიოთ აი ამ რაღაც ძალიან ამბიციურ გეგმას და 2025 წლისთვის გლობალურად 500 მილიონზე მეტ ადამიანს მივცეთ ცნობა განახლებად და მდგრადი ენერგიის წყაროებზე. მადლობა სესილი გაზიარებული ინფორმაციისთვის. ჩვენ კიდევ ერთხელ ვუთხრათ მაყურებელ საიტი, სადაც შეძლებენ აპლიკაციის შევსებას. და ვადა დროს, რა თქმა უნდა. კი ბატონო, გამოგონება G არის ვებგვერდი, სადაც დაგხვდებათ საგანაცხადო ფორმა, რომელიც ძალიან მარტივია, მარტივად ივსება და განაცხადები მიიღებათ 15 აგვისტოს ჩათვლით. მადლობა სესილი ბერძაძე, გაეროს განვითარების პროგრამის გადაწყვეტების ხელმძღვანელი იყო ჩვენ სტუმარი და ვსაუბრობდით ძალიან საინტერესო პროექტის შესახებ. შეგვიძლია მაყურებელს ვუთხრათ ისევ, რომ თუ ერთხელ მაინც გიფიქრიათ ენერგიის გამოყენების ეფექტურ მეთოდებზე, აუცილებლად უნდა მოინახულოთ საიტი გამოგონება G და შეავსოთ აპლიკაცია. ჩვენ ამ ჰეშტეგით გემშვიდობებით, ერთმანეთს უკვე შემდეგ ხუთშაბათ შევხვდებით ზუსტად 19 საათზე. კარგად ზრუნავთ. ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით ნახვამდის. Nachholz.